Arai, divara, te-am spus, da, ti-a ta zemeti, helmut era electronul, s-a avut abis, in am dat dresa patriarhul și șef, deci mi-a sino de mahal, s-a avut abis, da, ca și abit gada trotele, ba, hol, dilit unde am iros, rogor, snobilia, s-a patriarhul și am s-a gătit special comisia a șefnili, eclesia arma la strom, electronul s-a avut abis, da, ca și abit, s-a sulierul pirepșoris, a s-a scoadă scoa barsebaps. Erili 30.000 ხელმოწერით საპატრიარქოში დღეს შევიდა. მართლმადიდებელთა საორგანიზაციო კრებული ითხოვს, რომ აიდი ბარათის აღება არასავალდებულო, არამედ ნებაყოფლობითი იყოს. Როგორც ცნობილია, სხვა საკითხებთან ერთად წმინდა სინოდმა ხვალდილი დაგემილ სხდომაზე ბიომეტრიული პასპორტების საკითხიც უნდა განიხილოს. Ეკლესიის მოთხოვნა გათვალისწინებული იქნება და ამ კუთხით ეკლესიას ხმას ძალიან დიდი ძალა აქვს. Ხელმოწერების შეგროვების ერთ-ერთი ინიციატორი ზაზა ნანობაშვილი არჩევანის თავისუფლებაზე საუბრობს. Უნდა თქვა, რომ 1976-ზე, რომელსაც ვერავინ ვერა დაამტკიცებს, ასე ვთქვათ, ეს გულისხმის საყოფელი თემა არის, რომ ამით იგნორირება და აპელირება გააკეთებს, თქო ჩამორჩენილები არიან. Ჩვენ ამ კუთხით არასოდეს არ მოგეთხოვია, ეს არის ჩვეულებრივი ევროპული მეთოდი, რომ ადამიანის უფლებები ილახებათ. Წერილი, რომელსაც ხელს მართლმადიდებელთა საორგანიზაციო კრებული აწერს საქართველოს პრეზიდენტის, პარლამენტის, იუსტიციის სამინისტროს, კათოლიკოს პატრიარქისა და სინოდის სახელზეა დაწერილი. Ვითხოვთ ხელისუფლებისგან შეწყდეს საქართველოს მოქალაქეებზე იძულების წესით ადმინისტრაციული ძალადობა და ახალი საბუთების, ელექტრონული პირადობის მოწმობის, ბიომეტრიული პასპორტისა და პლასტიკური ბარათების აღება მოხდეს მხოლოდ ნებაყოფლობით. Კათოლიკოს პატრიარქს და წმინდა სინოდს ვთხოვთ 10.000-ობით ადამიანი დაიცვას ელექტრონული საბუთების იძულების საშიშროებისგან. Ადამიანს უფალმა თავისუფალი ნება მისცა. უფალიც კი არ ერევა ადამიანის ნებაში. Ცნებები კი დაგვიდო, მაგრამ ნებაში არ ერევა. Ჩვენ თვითონ შეგვიძლია არჩევანი გავაკეთოთ, რომელი გზით ვიაროთ, ცუდი თუ კარგი. Ამ შემთხვევაში ეს უფლება არის შელახული. საპატრიარქოში აცხადებენ, რომ ელექტრონულ საბუთებთან დაკავშირებით მართლმადიდებლურ ეკლესიაში დანარჩენი საზოგადოების მსგავსად აზრთა სხვადასხვაობაა. Საზოგადოებაში არც თუ ერთგვაროვანი აზრი არსებობს ამ თემასთან დაკავშირებით. Საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდი მსჯელობს ამ საკითხზე, მინდა გითხრათ, რომ არ არის ეს ადვილი თემა, ხანგრძლივი პროცესი იქნება. Sinodis xdomis paralelurat khval sapatriarkhosdan elektronuli sabutebis moqinaamdege martmadideblebi sheikribebian da ilotseben. Sapatriarkhos ofitsialuri pozitsias xdomis dasrulebis shemdeg gaxdeba tsnobili.